როდესაც შევლაპარაკობთ კორონავირუსზე, ერთ-ერთი თვისება და განმასხვავებელი, რაც გამოჩნდა 2020 წლის ბოლოდან, ეს არის მისი უნარი განიცადოს მუტაცია და მრავლობითი მუტაცია, რაც ხელის შემწყობის შეიძლება აღმოჩნდეს ამ ვირუსის გავრცელების და მიმდინარეობის დამძიმების თვალსაზრისით. დღეს რაც საქართველოში ვირუსული მუტაციების მიხედვით შეიძლება ვისაუბროთ, ეს არის დელტა ვარიანტი, რომელიც 1 აგვისტოდან საქართველოში გახდა დომინანტური ვარიანტი და დელტა ვარიანტს განიხილავენ როგორც კორონავირუსის არსებულ მუტაციებს შორის ყველაზე იოლ გადაცემის თვალსაზრისით ვარიანტს. მეორე განიხილავენ როგორც მიმდინარეობის მიხედვით უფრო მძიმე მიმდინარეობის განმაპირობელ ვარიანტს და სამწუხაროდ კორონავირუსის დელტა მუტაცია ასევე ასოცირებულია ლეტალობის გაზრდილ რისკთან. შესაბამისად, ითვლებოდა და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია დელტას განიხილავდა როგორც ცნობილ მუტაციებს შორის ყველაზე მაღალი საფრთხის შემცველ მუტაციას, მიაკუთვნებდა მათ შეშფოთების მუტაციების კატეგორიას და აფრთხილებდა ყველა ქვეყანას, რომ მზად ყოფილიყავით დელტასთვის და მზადების ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი გახდათ მოსახლეობის ვაქცინაციის მაჩვენებლის გაზრდა. თუ 60%-იანი ზღვრული საკმარისი იყო პოპულაციური იმუნიტეტის შექმნისათვის ჩინური ვარიანტის დომინაციის პირობებში, ეხლა დელტასთვის ეს გახდა 80%. და გარკვეულწილად ჩვენ შეგუებული ვიყავით და იმის გათვალისწინებით, რომ უკვე რამდენიმე თვეა არ იყო ახალი მუტაცია, ვფიქრობდით, რომ დელტა იყო ყველაზე უფრო მძიმე და მუტაციების რისკი იყო ნაკლები. ბოლო ორი მუტაცია, რომელიც ჩვენთვის ცნობილი გახდა, ერთ-ერთი ბოლო ეს იყო ეგრეთ წოდებული ნიუ და აღმოჩნდა, რომ ნიუ არ არის სახიფათო, ჯარმომ მას მიანიჭა ინტერესის მუტაციების კატეგორია მხოლოდ და გარკვეულწილად მოლოდინი ახალი მძიმე დაავადების განმაპირობებელი მუტაციის იყო მინიმალური. თუმცა ყველაფერი შეიცვალა 25 დეკემბერს, როდესაც ჯარმომ მიიღო ოფიციალური შეტყობინება სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკიდან, რომ 9 ნოემბერს პირველად ამ ქვეყანაში დაფიქსირდა ახალი დღემდე უცნობი მუტაცია და სამხრეთ აფრიკელი მეცნიერების აზრით და იმ მონაცემებზე დაგმობით, რომელიც იმ დროისთვის არსებობდა, ამ მუტაციას გააჩნდა ამ ახალ ვარიანტს, უпроსტად კორონავირუსის ახალ ვარიანტს 25 ნოემბერს მას სახელი მინიჭებული არ ჰქონდა. ყველაზე მეტი მუტაცია 50-მდე მუტაციის შედეგად იყო მიღებული ახალი ვარიანტი, მათ შორის 32 მუტაცია ეხებოდა წვეტის ცილას. ეს არის ის ნაწილი ვირუსისა, რომელიც განაპირობებს მის უჯრედში შეღწევადობას და ამ 32 მუტაციიდან 10 იყო ისეთი, რომელიც ხელს უწყობდა უფრო მჭიდრო კონტაქტს ვირუსთან და უფრო იოლ შეღწევადობას ვირუსის ადამიანის უჯრედში. სწორედ ამიტომ იოლის შეღწევადობის გამო, იმ მუტაციების გამო, რომელიც განაპირობებდა უფრო იოლ მიწებებას ვირუსის ადამიანის უჯრედზე და უფრო იოლ შესვლას, ჯარმომ გადაწყვიტა, რომ ეს არის ახალი საფრთხე და სასწრაფოდ ეს იყო უპრეცედენტო ფაქტი პანდემიის ისტორიაში, როდესაც ჯარმომ 25 ნოემბერს მიიღო ინფორმაცია ახალი მუტაციის არსებობასთან დაკავშირებით და ზუსტად 24 საათში შეკრიბა სტრატეგიულ მრჩეველთა ჯგუფი. ეს არის ყველაზე მაღალი რანგის მრჩეველები ჯარმოსთვის, ეს არის სტრატეგიული ექსპერტთა ჯგუფი, SAGE ეგრეთ წოდებული, რომელიც განსაზღვრავს კიდეც ზოგადად ჯარმოს ტაქტიკას. 26 რისკში ერთ დღეში, რაც ჯარმომ ეს ინფორმაცია მიიღო, შეიკრიბა სტრატეგიულ მრჩეველთა ჯგუფი და მათ მიანიჭეს ამ ახალ მუტაციას უმაღლესი კატეგორია და ის შეიყვანეს ეგრეთ წოდებულ შეშფოთების ვარიანტების ჯგუფში. შესაბამისად, ჩვენ დაგვემატა 4 მუტაციას, რომელიც აქამდე იყო შეშფოთების ვარიანტების ჯგუფში, ეს იყო ალფა, ეგრეთ წოდებული ბრიტანული ვარიანტი, რომელიც საქართველოში მაისის დღეში დომინირებდა, გამა და დელტა ვარიანტი საქართველოში მნიშვნელოვანი ზემოქმედების მომხდენი არ ყოფილა, მაგრამ დელტა ვარიანტი ეს იყო ის ვარიანტი, რომელიც ჩვენთან აგვისტოს თვიდან გახდა დომინანტური. 1 აგვისტოდან საქართველოში ინფიცირების შემთხვევების უმრავლესობა სწორედ დელტა ვარიანტით არის განპირობებული. ამიტომ აი ამ 4 დღემდე ცნობილ
შეშფოთების ვარიანტებთან ერთად ჯანმომ მეხუთე ვარიანტი და მას უწოდა სახელი ომიკრონი განსაზღვრა როგორც შეშფოთების ვარიანტი და მას მიანიჭა უმაღლესი კვალიფიკაცია. Რამდენად ეს რეალური საფრთხეა, ამაზე ლაპარაკია ადრეა, ვინაიდან ჩვენ სულ რამდენიმე დღეა ვიცნობთ ამ ვარიანტს, რამდენიმე დღეა მისი შესწავლაც კი არის ინტენსიური არ დაწყებულა, ამიტომ ჯანმო აფიქსირებს მას ჭირდება კიდევ 2-3 კვირა იმისათვის, რომ მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება არის თუ არა კორონავირუსის ეს მუტაცია საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი. ჯერჯერობით ინფორმაცია არის მის უფრო იოლ გავრცელებაზე, მაგრამ ინფორმაცია არის თუ არა ეს მუტაცია უფრო მძიმე დაავადების გამომწვევი ან უფრო მეტი ლეტალობის, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით არ არის. ამიტომ სავსებით შესაძლებელია 2-3 კვირის შემდეგ ორი სხვადასხვა სცენარით წავიდეს ამ ვარიანტთან დაკავშირებული სიტუაცია. ერთი ომიკრონი გახდეს უფრო მეტი საფრთხის შემცველი როგორც გავრცელების, ისე გარდაცვალების თვალსაზრისით და ძალიან სერიოზულ პრობლემას შეუქმნის მსოფლიოს, ვინაიდან ეს ნიშნავს კიდევ უფრო მეტ ახალ შემთხვევას, უფრო მეტ გარდაცვალებულს, უფრო მეტ მძიმე მდგომარეობას პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში, იმიტომ შეუძლებელია რომელიმე ქვეყანამ თავი დაიცვას და მან ისე ჩაგეთოს საზღვრები, რომ ვირუსს არ შეაღწიოს. ან მეორე სცენარი, რომელიც უფრო სავარაუდოა ჯერჯერობით, ეს არის სცენარი, რომელიც მიუთითებს, რომ დიახ, ეს უფრო მეტად გადამდებია, მაგრამ არა უფრო მეტად მძიმე დაავადების განმაპირობებელი. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მონაცემები ჩვენი სამხრეთ აფრიკელი კოლეგებისგან სწორედ ამაზე მიუთითებს, ეს ვირუსი განაპირობებს უფრო ეს ვარიანტი, ეს მუტაცია განაპირობებს უფრო იოლ გადაცემას, მაგრამ არა უფრო მძიმე მიმდინარეობას. ასე რომ ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ საბოლოო ჯამში ესე დასკვნას მივიღებთ, მაგრამ ჯერჯერობით ადრეა პროგნოზე ლაპარაკი, დაველოდოთ ჯანმოს გადაწყვეტილებას, ჯანმოს საბოლოო შეფასებას და მე იქნება ნათელი დგას თუ არა მსოფლიო უფრო მძიმე ახალი გამოწვევის წინაშე, უფრო მძიმე გულისხმობ დელტასთან შედარებით, ეს იქნება მართლა ძალიან სერიოზული და მართლა ძალიან საგანგაშო, ვინაიდან დელტაზე უფრო მეტად აგრესიული შტამი ძნელად წარმოსადგენი იყო, მაგრამ მაინც ვნახოთ თუ რას მოგცემს დამადებითი კვლევის შედეგები.